მეგობრებო, ეს ვისკი, რომელიც ახლა მაგიდაზე გვიდევს, ამტკიცებს და ყველგან წერს, მე ვარ მსოფლიოში უძველესი ვისკიო. Ხო ამბობს ეგრე? ამბობს. რაღაც საბუთებს იშველიებს. Მისი მეზობელი ქვეყნიდან, შოტლანდიიდან, გადმოსძახებენ ხოლმე, რომ ცოტა ხანი გაჩუმდი რაღაც რაღაცებს ნურევშეთ მანდო. ჯერ კიდევ გასარკვევია ეგ ამბავი. Bushmills-ია, ხედავთ. Გამარჯობა. Ეს არის ვისკის მოყვარულთა კლუბი. ლევანი, დავითი. Შეძლებიათ კასრის სიძლიერის გამოშვება? Მოდი, ჯერ ვაშავით. Რა ხდება ახლა გეტყვით. ახლა უნდა განვიხილოთ ეს ვისკი, ხო? საქართველოს ოფიციალურად არ ყოფილა არასოდეს ეს ხაზი, ბუშმილსები როგორ არ ყოფილა. ბუშმილსები როგორ ყოველთვის იყო საქართველოს სამი ხაზი, ეს იყო უასაკო თეთრი ეტიკეტით. დღემდე ეგ არის, შავი. ბლეკ ცოტა მეტი ასაკით. ბლეკი, ბლეკი ცოტა. ბლეკ. ბლეკ რაღაც, ბლეკ ბუში. ბლეკ ბუში, ხო. რომელიც როგორ ამბობენ 8 წლიანი ვისკები ასხია და წვანე ეტიკეტით 10 წლიანიც იყო. ეხა გაუგებარი ფერის რაღაცნაირი 10 წლიანია. შევეშოთ მაგაზე, არ გვინდა ნეგატივი, არ გვინდა, არ გვინდა სული ეს. ბუშმილსი არის 10 წლიანი, ეს ხედავთ, ხო და ეს ვერსია არის ხაზი Causeway, თუ სწორად ვიტყობ, Causeway collection, რომელიც შენ ქონდა კონიაკის კასრის ლაფიდი შემდგომ გასავს, ჩაწერილი გვაქვს. ჩაოლებრივ ათიანს შევადარეთ, ძველს ოღონდ, კარგ ათიანს შევადარეთ, Causeway-ის ათიანს, რომელიც დაფინიშებული იყო კონიაკის კასრში. ოღონდ ის იყო 46 გრადუსი კასრის სიძლიერის არისო. ეს არის მაღალი გრადუსი, ეს არის 94.8 მეათედი გრადუსი. ძალიან მაინტერესებდა, როცა რამედი სტილერია ცალკე ხაზს აკეთებს ხოლმე, რაღაც შინაარსი და კონცეფცია აქვს, ხო? Causeway Collection ცალკე ხაზად რო აქვს და მილიონერი ვისკი აქვს Causeway Collection-ში გაშვებული. რა კონცეფცია იყო და მოძებნეთ, მოძებნეთ და აღმოვაჩინეთ ძალიან მაგარი რაღაცა. ლევან უთხარი. რა მოვა? ვერაფერსაც ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ აღმოვაჩინეთ. Causeway Collection-ში არანაირი კონცეფცია თითქოს არ არის. ვერაფერი არის რაღაც თითქოს, მაგრამ ზოგი, აი, დანერჩილება ხაზი იყოს, ან ხაზი, ან გამორჩეული იყოს single cask-ებით, ან კასრის სიძლიერის ვისკებით მუდმივად ეს ხაზი იყოს. რაღაცა ერთი ხო უნდა იყოს ხაზში. თუ რამე ისეთი გააკეთეს, რაც Courage-ში არ არის, აცადა Causeway Collection. ეს Causeway Collection არსებობს უასაკოც, არსებობს 33 წლიანიც, არსებობს 46 გრადუსი არის კასრის ბურბონის კასრის დაფინიშებაც ხო? და 40 გრადუსიანიც, 60 გრადუსიანიც. ხო, მაგრამ აი ესეთ დაფინიშებებზე მაინც მე რაც ვნახე, ერთი ის იყო, რომ Causeway Collection-ში ყოველთვის იყენებს რაღაც და გამორჩეულ და იშვიათ კასრებს და ყოველთვის რაღაცა ინტრიგნულს შემოგთავაზებთო. ტომ ვიღაცა არ მახსოვს, ვის Causeway Collection-ის მენეჯერი ვინც არის, მაგრამ პროექტის რა. ხო, ვინც არის რა მნიშვნელობა აქვს. დიდი მადლობა ბატონო ტომ თუ ვინც, ბრძანდებით, მაგრამ მაინც ვერ გავიგეთ თქვენი კონცეფცია. ამ შემთხვევაში ინტრიგნულ კასრებს რა შემოგთავაზებთ? კარგი, ხანდახან არის ხოლმე ხო რაღაცა ისეთი კასრები აქვს შიგადაშიგ, რომლებშიც ხშირად სხვა ვისკის ვერ ნახავთ. აი მოსკატელის კასრი. იქნება რაღაცები, მაგრამ აი და მაქვს მოსკატელის კასრი, მერე გამიგია, ხო? ანუ დიდად ვერ იმასე. ქუვი კასრი არის ეს, რომელიც უნდა განვიხილოთ. ქუვი, ვიცით. Glenfiddich 21 წელი იყო, თუ რომელი? Grand Cru. Grand Cru. ქუვი, ხო? 24 აღარ. ქუვი რა არის? შენ იცი კარგად. ქუვი რა არის? ქუვი არის, მოკლედ, ზოგადად ძალიან ბევრი ვეზები ეს ქუვის ამბები რა და ძალიან ბევრი სხვადასხვა ვერსია წერია. ვისკისთვის ქუვი სხვა რაღაცა არის, ღვინისთვის სხვა რაღაცა არის და ნუ მოკლედ ბევრნაირი გავიკეთე. რო შევაჯამე ეს ყველაფერი და საშუალო ერთმეტკულით გამოვიყვანე ყველაზე ხშირად რას წერენ, მოკლედ ქუვი არის ეს რაღაცა, რომ დავასხამდა. ხო, რას? ქუვი არის ეს რაღაცა, რომ საფრანგეთში ხო შამპანიურის გასაკეთებლად რო იღებენ მოსავალს, ყურძენს. ამ ყურძენს პირველ ფერმენტაციას რომელ კასრშიც უკეთებენ, უმაღლესი კლასის ყურძენს. ხო. აი ეს პირველ ფერმენტაცია რომელ კასრშიც იყო, იმ კასრში დაძველებული, ის კასრი არის ქუვი, ქუვი კასრი. აი ამ პირველი ფერმენტაციის კასში არის მოკლედ შემდეგ დაძველებული ამ შემთხვევაში ეს ბუშმილსი და ის ღვინო კერა და ყურძნის წვენი რომელიც ფერმენტაციას მოხდა პირველ კასში უკვე მეორე ფერმენტაციით ამისგან მიიღება შამპანიური ფრანგული რომელიც ყველამ ვიცით უკვე ხო ეს ტრენდებს არ დავასახელებ ანუ აი ეს ფრანგული უმაღლესი კლასის შამპანიურის პირველი ფერმენტაციის პროცესი რომელ კასრშიც გადის, ის არის ქუვი კასრი. ხო. მოკლედ, Causeway-ში ძირითადად აწუბიან იმას, რომ
ის შედარებით აი მოსკატელი, ქუვი, მარსალა, მარსალებს კიდე შეხვდებით ხოლმე რაღაც. Ну რაღაცას იყენებენ ხოლმე ისეთ კასრებს, რომელიც რაღაცა ინტრიგნულ დაფინიშებას გაგდებს. ქუვი დაფინიშება ამაში და არ დაგავიწყდეთ რომ მანამდე დაძველებული არის ბურბონის კასრში და ოლოროსოში. ოლოროსოში მესამეა ქუვი დამატებული. თუმცა ორი წლით არის ქუვიში დაძველებული. ხო, საკმაოდ ხანს არის გაგდებული. თვითონ და ორი წელი არა, ორი წელი ძალიან ბევრია. ჩამოსხმულია 54.8-ზე, ანუ ჯამში ინფორმაცია რაც გვაქვს, ძალიან საინტერესო უნდა იყოს. ცუდი არ უნდა იყოს იდეა. შეიძლება კიბერი ვაშაყიდეს Cosmo Collection-ის ხაზის ამბავი, მაგრამ ასეა. რადგან დავასხი, დიდი მადლობა ვისკის გაზერებისთვის ჩვენს მეგობარს მგალოს, რომელმაც ეს ვისკი თავისი ბოთლით მოგცა და გაგვიზიარა, რომ ჩვენც გაგვესინჯა და გვეთქვა. ხო, ეს იყიდება ონლაინ, არანაირი პრობლემა არ არის, არც მაინდა მაინც დიდი ძვირიანი არ არის, ფასი არ მახსოვს, მაგრამ ყოველთვის საშუალო რეინჯის ფასი არ ამდენად ვიცი. თუმცა ბოთლების რაოდენობა ხო არ არის შეზღუდული მაგას მომწონ ფეხი. აა, არ ვიცი, შეიძლება საშოვარი იყოს და რაღაცა, ხო, ოთხში ხო, არ ვიცი. გამოწერილია ხა ეს, ვიცი, ამიტომ. იმიტომ თქვი რომ ხო, თათისა ხელმე უწდომელი და არიქა მარტო იქ იყიდება დისტილერიაში და ეგეთი, ეგეთი ამბავი არ არის არანაირად რა. ხო, არაწერია ბოთლების რაოდენობა, თუმცა ნუ 2021-ში არის ბოთლში უკვე ჩასხმული, ფაქტობრივად 3 წლის წინ, ხო? 22, 23, 24 ხდება. ან გახდა უკვე, არ ვიცი, რეზოლუცია. ანუ 2-3 წლის წინ არის ჩამოსხმული ბოთლში, ქუვი, Cosway Collection-ი ერთჯერად გამოდის და მერე უკვე სხვა კასში და სხვა ასაკისა და სხვა კასში. ხო, შეიძლება გამოლეულიც იყოს არ ვიცი, ვერ გაიგებ მოკლედ რა. კარგი, მოდი ნახოთ, აბა ეს ამ შემთხვევაში ჯამში ბუშმილსიც რა ვიცი, ძალიან ესეთი ღირსეული დისტილერია არის, ამდენი კასრი, ამდენი რაღაცა პროექტი, ნახოთ რა გამოვიდა რა. აჰა, ნახე. რაღაცა უცხოობა ჯერჯერობით არ მომცაც გვერდზე. მე იცი რა მაინტერესებს. აი, ქუვი კასრი არის, სადაც ყურძენმა გაიარა პირველი ფერმენტაცია, ხო? ხო. რა არომატი უნდა მისცეს მაგრამ? არ ვიცი, ხა ოლოროსოზე რომ ვიცით რა საძლევს, მე და იმებს ვეძებთ ხოლმე. ხო. ანუ აქ ოლოროსოც არის უკვე. მანამდე ხო იყო. ოლოროსოც არის, ხო. ბურბონი და ოლოროსო არის უკვე. იმიტომ ხოლმე ძნელი ესეთ რაღაცა რაღაცნაირად იჭრება რა, ბევრი რაღაცები გამოდის და სალაპარაკო ძნელი ხდება ხოლმე ეგეთები. ბლენდების არ იყოს, ხო, ბლენდები ძალიან ხშირად ძნელია ხოლმე და ახასიათო, იმიტომ რომ კონკრეტული შინაარსი როცა არა აქვს ვისკის თუ რა იყო, მერე რა დაემატა, მერე რა დაემატა, მერე უკვე აკავშირებ ამ ყველაფერს და იქ იმასაც უგზნობ, აქ ამასაც უგზნობ. ესე დომხალში ვერაფერს ვეღარ უგზნობ ხოლმე, მერე შეიძლება რაღაც გამოყო. აი ახლა მე მაგალითად შეიძლება სრულის ისულელებ თქვა, მაგრამ რადგან საუბარი არის ფრანგულ შამპანიურზე, რომელიც ფრანგულ შამპანიურ არის ბრუტი, ანუ რეალურად ყველა შემჟავია ეს. ნამდვილი შამპანიური არის ბრუტი, ხო, ჩვენ რო ვიცით ეს ნახურად კბილი, ნახურად შრალი და რაღაცეები, ეს არის ყველაფერი დაშაქრული, ხო, ანუ დაშაქრული. მოტყობა შამპანიური შეუძლებელია მიიღო, ანუ შრალი თუნდაც შეუძლებელია მიიღო, თუ შაქარს არ ჩააყამატებს შეგნით, ხო? შამპანიური არის ბრუტი, ანუ მჟავე. ხო და ფრანგული ყოველთვის არის ბრუტი და აი ახლა რო ვსუნავ, შეიძლება ეს უკვე ტვინის ამბავია. რა ვიცი, არა, ტვინის ამბავი სიმჟავეა აქ, ოღონდ ეს სიმჟავე მე დამკვარი რითია ამას ვეძებ. რო გითხრა რომ ოლოროსო ამაში იგრძნობა, ძალიან მოიტყუები რა. არა, ამაში ოლოროსო არ იგრძნობა. კიდე ბურბონის ნოტებს დავიჭერდი, ბურბონის ექს ბურბონის კასრის, მაგრამ ოლოროსოს ვერა. სამაგერეთ ვიჭერდოთ თაფლისუნები არის, ვანილი ნაკლებად არის, არის ვანილი, მაგრამ თაფლისუნი არის და აი სიმჟავე თაფლთან ერთად მაწონი თაფლით რო ჭამო რაღაცა ცუდი შედარება. მაწონს ხვან არის სიმჟავე აქვს, მაგრამ ცუდი შედარება ის სიმჟავე და სიტკბო ერთად ხო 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 ოლივერ როჯერი რო თქვი. კი კი არის. არის. სხვათაშორის ახლა არ ვიცი ყოველს თავისი საქმე, მაგრამ საუზმეზე ის კრისპები რო არის ხოლმე რაღაცა მიუსლიდა ეგეთ რაღაცები ხო უყვარ ხოლმე მეც მიყვარს ხოლმე რაღაც პერიოდი. რძე არ მიყვარს მე ზოგადად და მაწონს ვასხავ ხოლმე და თუ მჭირდება დათკბობა თაფლითაც ვატკობ ხოლმე რა და თაფლის და მაწვნის ვიცი რა ეს სიმჟავე და სიტკბოს ერთობლიობა. მოკლედ სიმჟავე და სიტკბოს ერთობლიობა რაშიც შეიძლება თუ დაიჭიროთ, აქ არის სიმჟავის ოღონ თაფლის სიტკბოთი დაბალანსებული ერთობლიობა რა შემთხვევაში. ეხლა შენ რა მითხარი? ხო, ჯერ ნუ პლუსი ვთქვათ ის, რომ 54.8 გრადუსი საერთოდ არ იგრძნობა. საერთოდ არ იგრძნობა ცხვირი, აბსოლუტურად. ძალიან რბილი არის, სასიამოვნო სუნი აქვს. ხო. აი, ვერ ვიტყვი, კარგი სუნი აქვს. უბრალოდ გვიჭირს რაღაც კონკრეტული ნოტების გამორჩევა რა. აი, კლასიკურ ათიანს როში, ესეც ათწლიანია, ისიც ათწლიანია, კლასიკური ათიანი. ორივე არის ბურბონი და ოლოროსო, ხო? ოღონდ ეს პლუს კიდე დამატებით მერე ეს ქუვი. მაგრამ 80 ათიანი გასაგები მარტივი ვისკი ტკბილია უფრო რა. ანუ იმისი არაფერი არ აქვს. ა თითქმის არაფერი აღარ აქვს. ანუ რაღაცა სტანდარტული მე რო ტურბოს გამოსვიძახი და ნესვი და ანანასი ესენი რაღაცები ატამი. სადღაც შეიძლება არის უკან სადღაც.
Ანუ სიმჟავე მისცა რა, კარგი სიმჟავე მისცა. ნებისმიერ მარტო ბუშმენსერ ნებისმიერ ირლანდიური ვისკი, კლასიკური ირლანდიური ვისკი რო ბრმა დეგუსტაციაზე დავსვნო, მიუხვდები რომ ეს არის ირლანდიური ვისკი. ყველა ირლანდიური ვისკის აქვს ერთნაირი დამახასიათებელი არომატი. ეხლა ვიცი რომ მარა ამაზე გაჭირდებოდა, ამაზე. ამაზე გამიჭირდებოდა, ბლაინდზე გამიჭირდებოდა რომ პირდაპირ ხელი დამედრო ირლანდიურია ძალიან გაჭირდებოდა რა. არის რაღაცა, ანუ ცოტა უხეშუი შოტლანდიური ნოტებიც აქვს. კი, უხეში, რაც კარგია. მე მომწონს რა ვიცი. მოდი გამოვნახოთ ამ. თაფლი წამოიღო, მაგრამ გამოვლენის დროს. სუთაფლია. სუთაფლია. აუ, რა წამოიღო? წარეთა ცხარე თაფლი. წაბლის თაფლი. ხო, წაბლის თაფლი თან სტრუქტურა სტაფლის აქვს სქელი, ზეთოვანი. უი, უი, უი. ბევრად უკეთესია გემოზე. აია. ვიდრე ცხვირზე, კი. სიუხეშეც აქვს, ოღონდ გადამეტებულია რა. ხო. აა, სიუხეშე სხვათაშორის გემოების ბუკეტთან ერთად მოაქვს ცოტა მაღალ გრადუსსაც. ოღონდ ისე არა რომ გათქმევინოს რომ სპირტი მწვავსო, ეგრე არ მოაქვს. მაგრამ მოკლე ფინიში აქვს რა, დამთავრდა უკვე. ხო. ძალიან მოკლე ფინიში აქვს, მაგრამ ჩაღლაპის მომენტი არის 20 სასიამოვნო რა. პირში გამოლევის ჩაღლაპის მომენტი და დაახლოებით 5-10 წამი მაქსიმუმ არის ძალიან ბევრიანი მართლა თორდა. ოდნავ თაფლის სიტყვები დატოვა, ოდნავ სიცხარეც აღარ დატოვა. აჰა. ვა, რა საინტერესო ვისკია? გამოლების დროს კარგია რა. კი, დასალევად საინტერესო ვისკია, რა სასიამოვნო ვისკი არის. თაფლის მიღმა რამე დაიჭირე, ძალიან თაფლია. ძალიან თაფლია, სუ თაფლია. აი, იმენა თაფლია რა. გამოლების პროცესში სიმჟავე ძალიან ხონდა მომენტში. ჩატკმა, ჩატკმა, ჩატკმა პირდა რო გადავყლებე, მერე ენაზეც ეს თაფ თითქოს თაფლი გადა ვისვი. აი, ზუსტად რა, არც სიცხარე ისეთი. არაფერი, აი, აი ძიმე თაფლიან წყალში რომ რაღაც კარგი ის გააკეთო ლიქიორი, ოღონდ ცუდი გაგებით არ მომ გემრიელია რა. კარგია. ნუ ერთი ფინიშის სიმოკლე, ფინიში რომ მოკლე აქვს ეს მინუსად შეგვიძლია ჩავთვალოთ. სუნი სასიამოვნო, არც თუ ისე გასაგები, მაგრამ ყოველთვის გასაგებში იმას გულისხმობ რომ რომ მოყვე, მაგრამ ცუდი არ არის, კარგი აქვს სიამოვნებს, მაგრამ აი პირში გამოლება ჩაყლაპო აქვს, უფ, ყველაზე მაღალი ქულას მივცემდი ამ შემთხვევაში. ჯამში არის ფასი არ მახსოვს, მაგრამ ყოველთვის კარგი ვისკია რა, ვერ შევასწრებ. იაფი არის ეს ქოსევეი, მე მგონი 50 ევროს ნაკლები არ ეგერია. არა, 70-დან ზემოთ იწება ისეთებიდან რა, აი კასის სიძლიერის რო არ არის და ეს ეჭვმაქ რო ერთი 100 სპარგლებში იქნება. არა, არა, მაგდენი არ გვიცი რა, კან მაშინ მიგუგლავთ მე რომ მოგჩებით და კომენტარში მივაწერთ რა. წყალი ხორჩო მომაწერთ. მოდი აბა ვცადოთ ერთ საინტერესოა რა, იმიტომ რომ ამხელა იქნება რაღაცა ის მისცეს. რა კაი აზრი მოგივიდა? თან წყალი აქ გვედგა და აჰა, მიდი აბა შენც. ცოტა დავასხი მგონი. აჰა. ანუ მე ერთი 10 წუთი. კიდე ფუნტორიანი გაუხდა სუნი. ხო, ეგრეა. ტრიანი სუნი. ან ტრიანი სუნი ნიშნავს რომ არომატები ჩაიტანა ქვევით და ხის და იმის კასრის ისინი დარჭა რა. ხო. ა არა, ნახე რაღაც თქმები წამოიღო. სიტყვა, ჩემთვის წამოიღო ცოტა აბლი, რაღაცნაირი მოხო. ხო, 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 რაღაც ეგეთია, მოიცე, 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 კიდე დავაცხა. კარგი აზრი იყო წყლის ჩამატება. ბიჭო, ბუშმელსი გაიჭიტა. მოიცე. აი, ხა ბუშმელსი იგზნობა უფრო. მაშინ აღარ ჩავასხამ, კაცო. ბუშმელსი ისედაც მაგზ. არა, ანუ ბუშმელსი გულისხმობ კლასიკურად, რასაც 10 წლიანი ბუშმელსის გამელოდები ხო? 10 წლიანს ხო ლაპარაკობდი, რა იმის გემოები და. აჰა, რა გინდა, რა მსხალი ანანასი ოდნავ, რავი, ჩემთან ნახე თუ გინდა, შენ. არა, არა, მომეცი კაცო ერთი, მე მაინტერესებს. ვაშარი აქ წაიღერა. ეს იყო ტრადიცია, გაცვლა ერთმანეთს. მართლა წყალია შეგნით რა ვიცი. რა წყალი აქ მოდის, თუ მოდის, მან არაფერი არ იცნობა. აი, ეხლა უფრო იგზნობა რომ ბუშმელსია და ეხლა ირლანდიური ვისკია. წერა რო თქვი, გამიჭირდებაო, ეხლა ის აღარა. ძალიან გატკბო. დაატკბო. კაი, გავსვენებ ერთს და. ვა. ოჯახ ნახე, ის სისკი აღარა აქ თაფლის. სიცხარე მოემატა. სიცხარე მოემატა გადაყლაპის მე რენაზე. აჰა. და სამაგერ ის რაღაც თქმები წამოიღო, ხილების და რაღაც მეების, რა ქვია. რავი, რაღაც ბანანის, რაღაცის ცოტა მსხალი ვაშლი, რაღაც ეგეთები. თითქოს მინიშნება ხილების გაჩნდა. იმას არ ქონდა, იქ მარტო თაფლი იყო. ხო, მაგრამ ის უფრო მომწონდა მე. რა თქმა უნდა, მეც უფრო მომწონდა. ჩვენ ხომ ამას ექსპერიმენტის ვიზუაკეთებთ ხოლმე, თორე საბოლოო ჯამში კასრის ძლიერის მოწონს მაინც. მაგრამ საინტერესოა ეს, კარგი გემო მეიღო, ის მაღალი გრადუსი აწუხებს. ფუძისკენ არ დაიყვანა. ხო, ანუ რეცეპტორები ვისიც, ვისი რეცეპტორებიც მაღალ გრადუსს ველიტანს, იმისთვის შეიძლება ეს მისაღები არ ყოფილიყო ის და ეს უფრო მისაღები იქნებოდა. არ გააფუჭა ამ წყალმა რა, რაღაც ახლები გახსნა. რომელიც შეიძლება ცალკე საკითხია, მაგრამ ესეც კარგია.
Ah, tali ce ai dat n-am. Da, am își finisit și gaizar de oricând sitcari scarze. O dată sitcari ceva metrans. Mara, când a clapis mele găsite școala fericitoare, camul a bizros, jangă a scălă. Camul a bizros, a scălă de bode, a scălă dau ascrit da. Levan, tali dau ascrit, da, a scălă da. Mara, ormuzat, tîi cum s-a ormuzat, cuțmea te gradușe. Cuma, tali dau ascrit. Anu, gau, când a găt scălă o. Anu, jangă a scălă, a scălă, jangă a scălă. Gau, Kaj ți-a uit, paka! La unul acolo, gamboi ce-l-o. A, mușit! Kaj ți-a uit, ia gata. Kaj, frio, nu că te garis, rau, tu ești uit. Arina, tara, frio, tu ești uit. Comentarii și jocuri, dacă prind, mi-o ați extra. Este să vedem câte video și atare gamu guide. Echla, croare și oba, whisky, da, halcmorul unde a gătit rasul, simplu mai smog gătit. Nu ești cu obi, trebuie simplu mai gătit. Ce ești simplu mai gătit? Madlu bagi de vârstă. Gamu ți-a uit, tati, gătit Facebook, jucupșii, whisky, smog, orta clubi. Da, da.